როგორც ჩანს, ჰაკიმ ფაშამ გამოთქმა 100 თვალი და 100 ყური პირდაპირ გაგებით გაიგო, თუმცა 100 ცოტა ალბათ იმდენი მოსასმენი საშუალებები მთელ ქვეყანაში გადანაწილებული და ხა თანამედროვე საშუალებებში 100 თვალსა და 100 ყურს ცოტა ტექნოლოგიური ფორმა აქვს და ამიტომ პოულობენ ფარულ ვიდეო კამერებს, ჩანაწერებს, მოსასმენ საშუალებებს და ასე შემდეგ. მეტი რანაირად უნდა დავას დასაბუთე სამ ქვეყანაში, რომ ყველას გვისმენენ მართლა და ეს მართლა ყველას შეეხო და საყოველთაო ჯანდაცვები რომ მივიღეთ საყოველთაო მოსმენები და საყოველთაო ჩანაწერები და თუ დროზე მიხდება მთავრობა რომ როგორც სირაქლემა ისეც ვეღარ ინარჩუნებს უკვე ფორმას და რაღაცა განსაკუთრებულ მდგომარეობაშია რომ ფაქტებზე ამბობს უკვე უარს და აღარ იცის როგორ რა კომენტარი გააკეთოს და ერთადერთი ჩება ისო აი მათ დროს ისმენდნენ და ცუდი იყო საშინელება იყო ამაზე ბოდიში მოიხადა ხალხმა ამაზე აი ეს დასაგმობია ყველას ერთად და თუ გვეჯიბრებიან იმაში ჩვენ უფრო ბევრს უსმენთ ესენი უფრო ბევრს უსმენენ მაშინ თიც კაკვავთ, დამარცხებულები ვართ, გაცილებით ფართო მასშტაბებით არის ახლა მოსმენებიც, ჩაწერებიც და რა ვიცი, თუ დროზე შეწყვეტენ ამას და დროზე გახდებიან ადეკვატურები, კარგი იქნება თუ არ და ის დაემართებათ, რაც ემართებათ ხოლმე ზოგადად ისეთ ხელისუფლებას, რომელიც მსგავს გზაზე დგებიან. საკუთარი გამოცდილებით ვეუბნები ამას.